ის ხარი და ის თავი და ის დგომი მაინც არ იყო იდეალური. რაც როგორიც უნდა ყოფილიყო. ცეკვის დროს მეუბნება რომ ვთქვათ თავი გადაწია ვერ ხვდები. ამ გონი რომ გადაწეული მაქვს. Da, როდესაც უყურებ უკვე შენ ცეკვას, ხვდები რომ ნამდვილად ისინი გონია რომ გადაწეული და ეხ მიყურებს. Da, თავი გადაწია და ეხ ეკეთებთ სახისკენ დიაგნოსტიკას და შემდეგ ის მიხედვით შევარჩა თქვენთვის ასურულ პროდუქციას. შევარჩა ფოტო განხორციელებას. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენს. ეხო ცეკვავთ სამბას და მე ძალიან მე მგონია რომ ყველაზე ძალიან რაც რა სამბა. აბა რა ჯანდაგა სამბა, ხო, პროსტა ახლა რომ გამახსენე შენ ცეკვას უბრალოდ. აი ესე მომიჭი და ხო. გაითავისა ძალიან, აი შიგნით ახლა. Ну, აი შენ ნახავ კონცერტზე როგორ იქნება. ეს ხო ბრაზილიელი. შენ არ იცი რო ვიცეკვე რო გამოვალ? ბევრად უფრო მუხჩი ვიდრე ხა? რა თქმა უნდა, ინა. აბა რა გინდა? რა მინდა? რიცხულია. ერთხელ მაინც, ერთხელ. აი, ერთხელ მაინც გითხას რაღაცა кайს. აი, რა გითხრა, კარგითო? აი, მე რაღაცა. არა, არ გითხრა, რა? მოგეთ ჩხარა, არ გამიჩნდა. მეგობრებო, გპირდებით რომ ეს ცეკვა იქნება ცეცხლავანი, სექსუალური. ძალიან მაგარი და უნდა დაგვიმესიჯოთ ნომერზე 95 108 ოღონდ შენი ერი სექსუალური საბისტოზა